А погоди, кухарка, нянька-прачка, ты полетишь к сладчайшим берегам, берегам. Ты полетишь над дом и над дымом, ты полетишь над Прагой и над Римом. Висяц гаугия Висоцки, висяц ერთხელ მაინც უგრძნია სითბო, კოცონთან გიტარით ხელში ჩამომჭდარი მეგობრის სიმღერისას საავტორო სიმღერის ფასიც ეცოდინება და არც ეს გამოსვლა დატოვებს გულგრილს. გრიბოედოვის თეატრის დიდ სცენაზე ცნობილი რუსი ავტორ შემსრულებელი ვერონიკა დოლინა დგას, თუმცა სანამ ასობით სიმღერის ავტორის ჩამოსვლის მთავარ მიზეზს გაგაცნობდეთ, გეტყვით რომ საავტორო სიმღერის ფესტივალს რუსული კლუბი ორწლიანი სამზადისის შემდეგ ატარებს. საქართველოს კი 9 სხვადასხვა ქვეყნის ვირტუოზი ზებისტუმრობენ. ჩვენ როგორც იქნა მოახერხეთ ამ ფესტივალის ჩატარება, ორი წელია ვემზადებოდით, რაღაც ვიკრებდით ძალებს და წელს მიუძღვენით ეს ფესტივალი ბულატო კუჯავას იუბილეს, რაც ძალიან გვახარებს. დავპატიჟეთ სულ რაღაც 9 ქვეყნიდან მონაწილე, თუმცა ესენი საუკეთესოები არიან თავიანთ ჟანრში, თავიანთ ქვეყანაში. ჩასის ხელიდან გაშვება არ შეიძლება. საავტორო სიმღერა ხომ გადაშენების პირას მყოფი ჯიშის წარმომადგენელია, რომელთანაც ერთ წინადადებაში სიტყვა პოპულარულს ვერ მოვაქცევთ. მიუხედავად ამისა, ბევრი თანხმდება იმაზრზე, რომ სწორედ ესაა ინტელექტუალური საზრდო. ალბათ ამიტომაცაა, რომ ყველა სტუმარმა სიხარულით გადადო თავისი საქმე და საქართველოში გამოეშურა. Впервые в Грузии. Гушинча მოვედი საქართველოში და გუშინჩავჯექი პირველად თვითმფრინავში საერთოდ სადმე წასასვლელად. ძალიან ვღელავდი, მეშინოდა, მაგრამ როდესაც საში თქვენი თოვლიანი მწვერვალები დავინახე, შიში სადღაც გაქრა. უკვე ძალიან შემიყვარდა აქაურობა და მინდა რომ პუბლიკაც კარგად გავიცნო. Я уже люблю эту страну и очень хочу, конечно, её узнать получше. Концерт авторской песни это не удовольствие, это не საავტორო სიმღერის კონცერტი სიამონება არა. ეს ძალიან დიდი შრომა. ხალხი ვინც ასეთ კონცერტებს ზედადის არა ტვინით, არამედ სულით ისმენს ამ ყველაფერს. ისინი იღებენ დიდ ინფორმაციას და გასემენ ენერგიას. გუშინდელ კონცერტზე პუბლიკისგან უდიდესი ენერგია მივიღე. Курит турету, даришь клоусанчас аусис. А что здесь поет? Здесь поется, в этой песне поется. Давай сверяем микрофон. Ам симгерас асати ситуаби якус. Моди, шевамоцмот микрофони. Эрти ори, эрти ори. Имитом ром эс думили, чвен шорис унда дасрулдес. ჩემთვის აქ ჩამოსვლა იმდენად მნიშვნელოვანი იყო, რომ ამერიკაში გამგზავრება გადავდე. თვლი რომ ამ ფესტივალზე აუცილებლად უნდა ჩამოხვიდე, გაიცნო პუბლიკა და მრავალსაუკუნოვანი ქართული კულტურა. საავტორო სიმღერის პირველი ფესტივალი ცნობილი ავტორ შემსრულებლის ბულატ ოკუჯავას დაბადებიდან 90 წლის იუბილეს ეძღვნება. მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეებიდან ვირტუოზები გრიბოედოვის თეატრში შეიკრიბნენ, თუმცა იმასაც არავინ უარყოფს, რომ ასეთი შანსი 1000-ში ერთხელ თუ მოგეცემა. საავტორო სიმღერა ხომ საკუთარი თავის გამოხატვის და პუბლიკის გაცნობის საუკეთესო საშუალებაა. Авторская песня для меня не является ничем высшим, кроме того, как я საავტორო სიმღერა ჩემთვის რაღაც დიადი არაა. ეს უბრალოდ საკუთარი თავის გამოხატვის საშუალებაა, როდესაც მე შემიძლია გავიდე სცენაზე და მოვყვე, თუ როგორ ვხედავ სამყაროს. როი ლაპარაკო თქვათ დონეზე, მაშინ იმის მერე რაც იყო ვისოცკი, თქვათ ოკუჯავა, ვიზბორი, საერთოდ არ უნდა გააკეთო ეს საქმე, მაშინ. თუ შენ ეჯიბრები ვიღაცას, მაგრამ საავტორო სიმღერის შარმი და ეშხი იმაში არის, რომ უბრალოდ ეს არის საუბარი. საუბარი და აი ჩემ მეგობრებს ვიწრო წრეს. ზოგჯერ ჩემი სიმღერა უფრო მოსწონს ვიდრე სხვისი. Да ты თავარ ყველაზე გემრიელ ლუკმაზე გადავიდეთ. სამდღიანი ფესტივალის ბოლო დასკვნითი კონცერტი ერთ განსაკუთრებულ ქალბატონსელის. სცენაზე ვერონიკა დოლინა, ავტორ შემსრულებელი, რომლის ანგარიშზეც 1000-ზე მეტი სიმღერა ბულატ ოკუჯავას მოსწავლედ ითვლებოდა. იმის შესახებაც დადიოდა მითები, რომ სწორედ ოკუჯავამ აღმოაჩინა დოლინას ნიჭი. 58 წლის ქალბატონი ჩვენთან საკმაოდ გულახდილი აღმოჩნდა და გამოგვიტყდა, რომ ბულატ ოკუჯავა მას ვერ იტანდა, აი მის შემოქმედებას კი აღმართებდა. Лучшие из платьев
конечно, это ерунда. И даже этот миф об его учении. Мы патара Гогови гави, исуквен бидзад мергебода. Ис митиро ме симгера окуджавастан давицгас исулелия. Амбебиц рад 70-тианებში триалებდა მის მიერ ჩემი აღზრდის შესახებ სისულელეა. Მაგრამ ფაქტია, რომ მას ძალიან მოსწონდა ჩემი სიმღერები. Საშინლად არ მოვწონდი, როდესაც მხედავდა იღუშებოდა და წარბებს აესეწევდა ზემოთ. მეუბნებოდა ლაპარაკი არ გინდა იმღერეო. Ай, ჩემი დანახვა კი მისთვის დიდი ტრაგედია იყო. Отягощенное усталостью лицо, страшно изгибал, значит, это вот такой груз. Красная икра из брюха стар. Მიუხედავად ხუმრობით აღწერილი სიძულველისა, ვერონიკა დოლინა ბოლო დღემდე რჩებოდა ბულატ ოკუჯავას საყვარელ ავტორ-შემსრულებლად. ეს უკანასკნელი დღემდე ყოველ წელს ვირტუოზის მოსაგონებელ საღამოებს მართავს. Ის 97-ში გარდაიცვალა. 98 წლიდან კი მაისსა და ივნისს, ანუ მის დაბადების დღესა და გარდაცვალების დღეებს შორის ასეთ საღამოებს ვაწყობ. ვკრებ სიმღერებს ჩემსას და მის დაწერილს და ერთობლივ სურათს ვქმნი, როგორ დგას ახალგაზრდა პოეტი სამყაროს შუაგულში და რაღაც ძალიან დიდ შეჭდება. Здравствуйте. Меня зовут Вероника Долина. Вы смотрите Music Box. Но как бы ты ни был. Савторо симгэрис сиқварулит. Сакутари шемокмедэбис кидэв упро мети адамяниствис гацнобис мизнит. Ту убралот сакартвелос санахават, фактия ром савторо симгэрис пирвал фестивалзе уамрави гениалури шемсрулебели шеикриба. Асе ром мадлоба русул клубс имиствис, ром сгавси жгэрадоба кидэв эртхэл могвасменина. Болос да болос ам сюжетидан майнц гаигэпс, ромелиме тинейджери ром арсебопс савторо цодэбули музыка да ром ис намдулад уникалурия.